ძალიან დიდი მნიშვნელობა და რაღაცა განსაკუთრებული როლი მამუკა მდინარაძესთან რა თქმა უნდა არ აქვს. ნამდვილად არ აქვს მნიშვნელობა მამუკა მდინარაძე იქნება, ოხანაშვილი იქნება, პაპუაშვილი იქნება, კობახიძე იქნება, სახელებს და გვარებს მნიშვნელობა არ აქვს. თავარი აქ არის ის, რომ ქართული ოცნება პრაქტიკულად უკვე არც მალავს იმას, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები არის ერთი პარტიის სამსახურში. და ქართული ოცნება ეს არის ის ძალა, რომელიც გვპირდებოდა მშვიდობას, სტაბილურობას, უსაფრთხოებას, არის მთავარი საფრთხე სწორედ ამისთვის. სტაბილურობის უზრუნველყოფა როგორ არის შესაძლებელი რამდენიმე თვის განმავლობაში, რამდენიმე თვე იყო სულ ოხანაშვილი, ხო? როგორ შეიძლება ასეთი მნიშვნელოვანი უწყება, რომელიც სხვათა შორის ყველაზე პოლიტიკურად ნეიტრალური უნდა იყოს, პირდაპირ არის პარტიასთან მიბული, ეს ასედაც ვიცოდით, მაგრამ დღეს პირდაპირ ესეთი პარტიული ბოსი, პირდაპირ პარტიულ საქმიანობაში ჩართული ადამიანი დანიშნეს, ანუ უკვე იმასაც აღარ ფიქრობენ გარეთ როგორ ჩავს ეს ყველაფერი. სამ რამეს ადასტურებს ეს. პირველი, რომ მათი საუბრები გასაგები ევროპა არ უნდათ, მაგრამ დემოკრატიას არ აინტერესებთ. ანუ საქართველოს ეროვნული ინტერესი, რომ ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფო ავაშენოთ, მათ არ აინტერესებთ. იმიტომ რომ შეუძლებელია სახელმწიფო იყოს დემოკრატიული, თუ ერთი ძალის ხელში იქნება მობილიზებული ყველა შტო. და ჩვენ ვართ ის ქვეყანა, სადაც გვაქვს სამწუხაროდ ძალიან დიდი გამოცდილება იმისა, რომ სუსი ძირითადად პოლიტიკურ საქმიანობას აწარმოებდა, დაშინებები, მოსყიდვები და მოსმენები, ეს იყო მათი საქმიანობა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ასება, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის საერთოდ არ აინტერესებთ ანგარიშვალდებულება ადამიანების წინაშე, მოქალაქეების წინაშე, თუნდაც მათი კვაზი პარლამენტის წინაშე. ისე წავიდა ლილუაშვილი, გომელაური, ვერ გავიგეთ რეალური მიზეზები, რაღაცა სახში წავედი შვილიშვილებთან, ეს არ არის მიზეზი. ისე მოიყვანეს ოხანაშვილი კარგი, ისე წავიდა ხო ოხანაშვილი არ გვიხსნიან რაღაცა. საერთოდ არ თვლიან თავს ანგარიშვალდებულება თქვენს, ჩვენს და მოქალაქეების წინაშე. ერთი ადამიანის, ერთი ძალის წინაშე არიან ანგარიშვალდებულებები, სახელებს და გვარებს მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ფაქტი არის, რომ ისე მოდიან, ისე აკეთებენ რაღაცას, თვითონაც არ იციან რატომ, მაგრამ თავარი ამბავისა, რომ ჩვენც არ გვაბარებენ ანგარიშს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. და კიდევ ყველაზე საინტერესო ასევე, რაც ძალიან კარგად ჩანს, რომ ის რაღაცა ტიპის როგორ გითხრათ, დაბნეულობა მათ რიგებში. რაში იგრძნობა ეს დაბნეულობა? აი თქვენ თავადვე ამბობთ, რომ ფაქტობრივად სულ ერთია ვინ იქნება სუსის ხელმძღვანელი, ხო? მას ანრი ერქმევა თუ მამუკა სულ ერთია და აი ასეთ დროს თუ სულ ერთია და მაინც ყველა გადაწყვეტილებას ივანიშვილი იღებს, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს? დაბნეულობა რაში? არა, რაში გამოიხატება? ეხლა თქვენ გონიათ ოხანაშვილმა იცოდა რომ ის მეორე დღეს არ იქნებოდა, მამუკა მდინარაძემ დღეს იცის სად იქნება ის ხვალ? მაგას გulis ხო? ანუ შიგნით ეჭვიანობა, რაღაც ვიღაცამ ვერ გააკეთა, იქ რაღაცა ხვდებით, იქ ხო არ არის რაღაცა წყობრი გადაწყვეტილება, ეს იმიტომ გავაკეთეთ, ან რაღაცა ბაჩიაშვილის თემას უკავშირდება, შეიძლება ვერ მომიგვარეთ ისა პენიტენციური სისტემის ხელმძღვანელი გადადგა, ხო? აი რაღაცა ისი არ არის, ალბათ ვიღაცამ იქ რაღაცა ჩააწყვეტა, შიგნით ეჭვიანობა, იქ რაღაცა ენების მიტანმოტანა, აი ამ რაღაცა რითი არიან დაკავებულები, მაშინ, როდესაც ამ ქვეყნის მოქალაქეებს არა მხოლოდ კეთილდღეობა და რაღაცა პირადი, როგორ გითხრათ, აი ამ გაძვირებულ ცხოვრებასთან უწევთ ბრძოლა და კეთილდღეობისთვის ბრძოლა და გადარჩენისთვის, ჩვენ ხო ამბობთ, რომ რთულ რეგიონში ვცხოვრობთ. თვითონაც ხომ ამბობენ ამას, რომ ჩვენ რთულ რეგიონში ვცხოვრობთ და ამ დროს აი ესე უცებ რამდენიმე თვის დანიშნული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. აი ის წავიდა. გვითხრავინ მე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი რა მიზეზით წავიდა? რატო წავიდა? ეს ხო არ არის 6 წელი ხო უნდა იყოს არა? რაღაც 1-2 წელი მაინც. აგვიხსნავინ მე თქვენ მოისმინეთ არგუმენტი? კარგი ბიჭია, კაი ბიჭია, ხო? კაი ბიჭია ეს არგუმენტი ამისთვის ვიღაცა წავიდეს და მოვიდეს. მაგას ვეძახი დაბნეულობას, იმიტომ რომ რაღაც არ გამოვიდა, მოდი აბა ახლა ესე ვქნათ, ანუ სტრატეგია არ არსებობს, რომ რაღაც აი ახლა აქედან იქამდე მივდივართ, აი ესეთი გეგმა რომ გქონდეთ, რომ სახელმწიფო როგორ უნდა განვითარდეს, მათ არ აქვთ, არც აინტერესებთ.
და არ შეუძლიათ, უნდა ვაღიაროთ ესეც. ეს არ არის ის ხალხი, რომელთაც აქვთ უნარი სახელმწიფოს მართვის, იმიტომ რომ რაც ახლა ჩვენ გვჭირს, ამას არ ქვია სახელმწიფოს მართვა. ბედი, აი როგორ გიხარ, ღვთისანაბარა მიტოვებული ადამიანები ვართ ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ამ ხალხის ხელში, ვისაც რა ვიცი, თავი დღეს მართლაც წარმოუდგენია. ის რომ სუსი და არჩევნებს უკავშირდება რაღაცა სუსი თავის ფუნქციას, იმ ფუნქციას, კვაზი ფუნქციას, რომელიც ავტოკრატულ რეჟიმში აქვს ასეთ უწყებას, ამას ასრულებდა. დაშინება, მოსყიდვა მიდიოდა, მე ხა რეგიონიდან მოვდივარ. ეხლა გეტყვით ერთ კონკრეტულ მაგალითს, სოციალურ ქსელებს მიღმა საქართველოსდან, გეტყვით კონკრეტულ მაგალითს, მაგალითად ნინო წმინდაში აბსოლუტურად ყველა კომისიის წევრმა, რომელიც უნდა ყოფილიყო ამ არჩევნებზე კომისიის წევრი, დღეს დილით თქვა უარი კომისიის წევრობაზე. რა მოხდა წუხელ? აი ერთ ღამეში წუხელ რა მოხდა? ვინ ჩამოურეკა ამ ადამიანებს? ვინ იყო ის უხილავი ხელი თუ პირდაპირ ხილული ხელი, ვინც ეს ადამიანები ესე შეაშინა და დღეს იწურება ვადა კომისიის წევრების წარდგენის, აი ასე ეს ადამიანები ისე შეაშინა, რომ მათ უარი თქვეს. ეს არ არის გუშინდელი ამბავი, ეს ასე გრძელდება. ჩვენ რომ შევედით არჩევნებში და ძალიან მეცინება ხოლმე, როცა მეუბნებიან, ჩვენ ბრძოლაში ვართ, ბოიკოტისტები და თქვენ ვინც არჩევნებში შედიხართ რაღაცა მოსყიდულები თუ რაღაცას გვაბრალებენ, მე რომ ბრძოლაში ვარ, ან ჩემი ეს ბრძოლა რომ დაშინებული ხალხი მარტო არ დავტოვა, ამ ადამიანებს ვარწმუნებ იმაში, რომ შემოვიდნენ ბრძოლაში, რომ ეს სამშობლო მათია, საქართველო მათია, ჩვენ ერთად უნდა ვიბრძოლოთ. არჩევნები არ უნდა დავთმოთ, უნდა გადავარჩინოთ. მე არ ვარ თურმე ბრძოლაში. ჩვენი ძალა არ არის თურმე ბრძოლაში. ის პარტიები, რომელმაც გადავწყვეტა, აი ამ ფორმით ვიყოთ ბრძოლაში და ყოველ ჯერზე ვამხილოთ ის ძალაუფლების მიმტაცებელი ქართული ოცნება, როგორ აპირებს მართვას, როგორ აპირებს არჩევნების ჩატარებას, ეს არ არის ბრძოლა, მხილება არ არის ბრძოლა ჩემი მხრიდან. აი ამ შეშინებული ადამიანების, რომლებიც სიღატაკის გამო დაბეჭავებულები არიან, კიდევ უფრო მეტად რომ აბეჭავებს და აღატაკებს და აშინებს ამ ხელისუფლებასთან მარტო ხო არ დავტოვებ ამ ხალხს. მაშინ რა ჯანდაბათ უნდა, რა ვქვია, მაშინ რა ჯანდაბას ვაკეთებ პოლიტიკაში? რატომ ქვია მაშინ მე პოლიტიკოსი? აქ ვიჯიდე და ვილაპარაკო როგორია კარგი სახელმწიფო, კი ვიცი როგორია კარგი სახელმწიფო, მაგრამ მე მინდა კარგი სახელმწიფო ავაშენოთ ჩვენი ხალხისთვის. როცა ამ ბრძოლაში შევდივარ არა მხოლოდ იმიტომ რომ აი რაღაცის წინააღმდეგ ვიბრძოლოთ, აი რაღაცის წინააღმდეგ ბრძოლაში იმიტომ შევდივარ რომ კარგი სახელმწიფო მინდა, სამართლიანი სახელმწიფო მინდა და ვიცი როგორი უნდა იყოს სამართლიანი სახელმწიფო. და ჩვენმა გუნდმა ისიც იცის როგორ უნდა ავაშენოთ სამართლიანი სახელმწიფო. სხვათა შორის ჩვენ გუნდში ბევრია ისეთი, ვინც იყო სახელმწიფო სამსახურებში და სხვათა შორის ყველაზე მეტი ინფორმაცია აქვთ მათ, რომ სად არის ხარვეზები, სად არის სუსტი ადგილები, სად არის ყველაზე მეტი გამოსასწორებელი, როგორ შეიძლება აი ამ სახელმწიფოს დაბრუნება ნორმალურ გზაზე. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე, ვინც დღეს ჯერჯერობით თავს იკავებს ამ ბრძოლაში იყოს ჩვენთან ერთად, მიიღებს გადაწყვეტილებას და აი ამ ბრძოლაში შემოვა. იმიტომ რომ ეს არის ბრძოლა არა მართლასკამებისთვის ან რომელიმე პარტიის წინააღმდეგ ან რაღაცა ადგილისთვის პოლიტიკურ ველზე ეს არის ბრძოლა ჩვენი სამშობლოსთვის. აი რითი არ წმოვნებთ მაშინ აი თუნდაც იმ მოქალაქეებს, რომლებიც ჯერ კიდევ როგორც თქვენ ამბობთ, თავს იკავებენ რომ ამ ბრძოლაში შემოვიდნენ. ნუ აი რითი რას ეტყვით თუნდაც ახლა ჩვენს მაყურებელს, ვინც სკეპტიკურად უყურებს აი ამ 4 ოქტომბრის არჩევნებს და არც იცის წავა თუ არა, აი მიიღებს თუ არა მონაწილეობას. აი რა არის ის რის გამოც უნდა გავიდნენ ეს ადამიანები და ამ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. აი რა ნაწილში აჯერებთ, რომ აი რაღაც ტიპის მცირე გამარჯვების მოპოვება მაინც არის შესაძლებელი. რომ ადამიანებს ეგ სჭირდება, თქო мотиваცია გამარჯვების, იმიტომ რომ რაღაც წავიდი არჩევნებზე, იმ არჩევნებზე, სადაც წინასწარ ვიცი რომ დამარცხებული ვიქნები. უნებრივია რაღაცა არ არის მთლად მართებული და რაციონალური გადაწყვეტილება, ხო და ამიტომ კითხულობ. ეს ხომ არ არის, რა ვიცი, ჩემპიონატი ფეხბურთში. რომ პირველი ადგილი დავიკავო. ეს არ არის პოლიტიკა, არ არის ჩემპიონატი, რა ვიცი, კალათბურთში ან ფეხბურთში. ეს არის პოლიტიკური არჩევნები, რომლის შედეგებსაც სამწუხაროდ ერთი ადამიანი განსაზღვრავს. უფრო რთული ვითარება გვაქვს, ვიდრე ჩემპიონატი არის. გეტყვით ყველაზე მნიშვნელოვან რასაც ვეუბნები, ეს ერთია, იმიტომ რომ მყავს უამრავი მაგალითი და ვარწმუნებ იმაში, რომ
რეჟიმები, უფრო მძიმე რეჟიმებიც დამარცხებულან და უფრო რთული რეჟიმებიც დამარცხებულან ეს არგუმენტები მომყავს, მაგრამ ყველაზე მთავარი მე როცა მივდივარ ამ ბრძოლაში და როცა ვფიქრობ, რომ აი რაღაც აი განსაკუთრებით თრგუნავს არა უფრო მაბრაზებს, მოდი სწორად ვიტყვი, სწორ სიტყვაში უფრო მაბრაზებს ის რაც ქართულმა ოცნებამ გააკეთა დააბეჭავა მოქალაქეები. აი ეს მაბრაზებს, როდესაც ადამიანებს, რომელსაც რაღაცა 300 ლარიან, 400 ლარიან სამსახურებს სთავაზობს, ის ხალხი სულ უფრო ღატაკდება და ამ დროს ისინი კორუფციაში არიან ჩართულები და სულ უფრო მეტად მდიდრდებიან. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად მაბრაზებს და ის შესაძლებლობები, რა შესაძლებლობაც ამ ჩვენ ქვეყანას გაუჩნდა, აი ამ შესაძლებლობას ასე ფლანგავენ, იმიტომ რომ ვიღაცამ, რომელსაც არასოდეს არ ექნებოდა შესაძლებლობა რაღაცა ფული ეშოვა. აი ამის ვიღაცის აი მარტივად რო ახსნა უფრო, აი ვიღაცამ რო თავის სოლს მეორე ახალი ჩანთა უყიდოს ან თავის ახალი ფეხსაცმელი იყიდოს კიდევ დამატებით, აი ამას უნდა გადავაყოლოთ ჩვენი სამშობლოს ისტორიული არჩევანი და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება და ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა. აი ძალიან სამარცხვინო რაღაცაზე ვლაპარაკობ. ძალიან რთულია ჩემთვის აი ესეთ როგორ გითხრათ, ასეთ მდაბიო საკითხებზე რო გვიწევს ლაპარაკი, იმიტომ რომ ვიღაცამ რომ უფრო მეტი ფული მიიტანოს სახში, კორუმპირებული ადამიანების მართლობის პირობებში მათზე ვლაპარაკობ მართველებზე, თორე განა მოქალაქეებზე, მათი პრობლემების მოგვარებაზე. აი მილიონები, ასეული მილიონები არის დახარჯული წყლის სისტემების მოგვარებაში რეგიონებში. წყალი არ არსებობს ისეთ რეგიონებში, სადაც უდაბნო არის. ისეთ რეგიონებში, სადაც წყალი არის, არასოდეს რომ არ ყოფილა წყალი პრობლემა. როგორ გითხრათ, აი ეს და აი ასეთი დამოკიდებულება არის, აი პრაქტიკა, ყველგან ასეთი პრაქტიკა არის. და მაგრამ როცა ხალხს ელაპარაკები, ყველა უმრავლეს შემთხვევაში, მე პრინციპში მე არ შემხვედრი არც ერთი კმაყოფილი ადამიანი ამ ხელისუფლებით, ყველგან არის უკმაყოფილება არსებული ვითარებისადმი, არსებული მდგომარეობისადმი. კი, თუ ვინმე რაღაცა გიწევს, აბა რა ვქნათ, უკეთესი რაც არის, ეგ არის მშვიდობა ხო გვაქვს, ამას უკვე მოქალაქეები არ გეუბნებიან. ისინი გეუბნებიან, ვინც ადმინისტრაციულ რესურსს წარმოადგენენ, ვინც დაკავებულია თუ დასაქმებულია გამგეობაში, ან მერიის სამსახურში, ან გუბერნიაში. მხოლოდ ასეთი ადამიანები. და კიდევ ერთი მინდა გითხრათ, თქვენ თქვით აი, როდესაც აი როგორ არწმუნებ, ან როგორ უხსნი ადამიანებს, რომ რატომ უნდა მოვიდნენ ისინი ამ არჩევნებზე? მარტივია, რატო? მარტივად რო ვთქვათ, მოდით გეტყვით. ყოველთვის ძალიან მარტივია ეს, ქრისტიანული მორალი ბიბლიაში წერია ყველაზე მთავარ წიგნში, ყველა სწავლული, ყველა ამას ამბობს. როდესაც არის სიბნელე, როდესაც რაღაცა არიცი ხვალ რა იქნება, ყველაზე მნიშვნელოვანია აწმყოში მიიღო სწორი გადაწყვეტილება, აწმყოში იცხოვრო. აწმყოში დღეს მე ვიცი, რომ ვიქცევი სწორად, იმიტომ რომ ვებრძვი რეჟიმს. მოქალაქეებს ვეუბნები ასეთ რამეს, რომ თქვენ ეს სამშობლო, ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა არის ჩვენი და ჩვენ ვაჩვენებთ ძალას. ძალა არის სიმართლეში, ძალა არის ხალხში და ძალა აღმართს ხნავს. ძალას, აი ამ ჩვენ სიმართლის ძალას, ჩვენს აი ამ რწმენას იმისა, რომ ჩვენ სიმართლეს ვემსახურებით, შეუძლია ამ რეჟიმის დამარცხება. ვერავინ ვერ გამოეკერება სკამებს, მარტივად. კავკასია არ არის ისეთი დიდი რეგიონი, რომ გაიყოს თუნდაც გეოპოლიტიკურად 3 და 4 რაღაცა მიმართულებით გაინაწილოს ვიღაცა დიდმა ღლავებმა, როგორც თვითონ სთავაზობენ, რომ აქ თურმე რაღაცა ინტერესები არის. ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული როლი შესასრულებელი ჩვენს რეგიონში. ერთ ამბავს გეტყვით, ერთ-ერთმა სომეხმა ჟურნალისტმა მითხრა, წინ არჩევნებამდე მე ვამბობდი, რომ აი ჩვენ უნდა შევთავაზოთ ერევანს, საქართველოს, რომ აი ტრიო რო იყო, მოდით კვარტეტი გახდეს და აი ჩვენ ვიყოთ აი ევროასოცირების ტრიო კი არა, კვარტეტი. და ეხლა მე მითხარა
აი ხედავთო, მე მგონი ჩვენ შეგასწრებთო და რატო ხდება ეს, რა სამწუხაროაო, რომ ვერასოდეს ვერ დავემთხვიეთო ერთი მიმართულებით ყურებაშიო. რომ ეხლა ჩვენ ვიყურებით ევროპისკენ და თქვენ ევროპისკენ აღარ იყურებითო. ხვდებით რა დისონანსი შეიქმნა აი ჩვენი სახელმწიფოს პოზიცია, აი ამ ხელისუფლების მიერ როა პოზიციონირებული და ისე რომ რუსეთისკენ იყურებიან. ჩვენი ხელისუფლება რომ ევროპისკენ ჩვენი ცივილიზაციული არჩევანისკენ არ იყურებიან, ამას ჩვენი მეზობლები ხვდებიან უკვე. ჩვენი მეზობლები ამაზე უკვე საუბრობენ. აი ეს არის მოცემულობა და მთავარი თემა, რაც რატომ აქვს იმედი, რომ ქართული ოცნება ამჯერად დაიხევს, არის ის, რომ ერთადერთი ვისიც მათ ეშინია, ეს არის ხალხის ძალა. დახევა ქართული ოცნების მხრიდან უკან დახევა 4-ში. 4-ში? ქართული 4-მდეა მთავარი სამუშაო, 4-მდე. 4-ში არჩევნების დღეა. არჩევნების დღეს რეგიონებში ომი არ მოგვიწევს, ადგილებზე ვიომებთ, უბნებზე ვიომებთ, მაგრამ მთავარი პრობლემა არის 4-მდე რას აკეთებს. 4-მდე როგორ მივდივართ. თუ ის ასე აპირებს, ასეთი გზით აპირებს, რომ ასე რაღაც კომისიის წევრები შეაშინოს, რაღაცას დიოს მოქალაქეებს, ასე თუ აპირებს მართლა. აი რატო არის ამს? გეტყვით რატო? თვითგადარჩენის ინსტინქტი არის, მათ ყველაზე მეტად ვისაც ეშინიათ, ხალხის ძალის ეშინიათ. და ძალიან კარგად იციან, რომ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების თემაც, ის თემა, როდესაც მოქალაქეებს ერთადერთი გზა ჰქონდათ კიდე რაღაც ევროპაში წასულიყვნენ და სამუშაოთ იქედან რაღაც იქედან ერჩინათ ოჯახები. რუსეთში აღარ მიდის ის ხალხი, იმიტომ რუსეთში ფული უკვე აღარ ფულობს, მაგას მეუბნებიან. ის ხალხი, ვინც რუსეთზე იყო მიბმული, ევროპისკენ იყურებიან, რეგიონებიდან ხალხი ვინც დადიოდა. ამასაც რო ჩაუკეტავს, ეს გამწარებული ხალხი მერე არის სერიოზული საფრთხე მათთვის და მათთვის გადარჩენის გზა არის ის, რომ დათმონ ძალაუფლება, აბსოლუტური ძალაუფლება. მე არ მჯერა იმის, რომ ეს არის ის ხალხი, რომელიც ხვალ გაქრება და წავლენ და რაღაცა სადღაც გაფრინდებიან, მაგრამ აბსოლუტური ძალაუფლების დათმობა მათ მოუწევთ და ეს ჭირდებათ მათ თავად ჭირდებათ გადარჩენისთვის. იმიტომ რომ აზვირთებული, გაბრაზებული, გამწარებული ხალხი არის ის რისიც მათ უნდა ეშინოდეთ და ეშინიათ კიდეც. ეხლა ნახეთ ცოტა ხანში ვნახავთ აი ესე ვთქვათ რობინ გუდად გადაქცეულ მამუკა მდინარაძეს, რომელიც დაიწყებს ლაპარაკს აი კორუფციასთან ბრძოლაზე და შეიძლება შემოგთავაზო რაღაცა ლიფსიტებს როგორ აკავებენ. მაშინ როცა ღლავები გააგრძელებენ ნადირობას და რაღაცა ისევ მიტაცებას ჩვენი საერთო სიკეთეების, ამას შემოგთავაზებენ, ამას ველოდები და ამას აკეთებენ იმიტომ რომ გაბრაზებული ხალხის და მათ იციან რომ რეგიონებში და თბილისშიც ხალხი გაბრაზებულია იმ კორუფციის გამო, რაც არის და იმ სიღატაკის გამო, რაც არის. აი ახლა ამას შემოგთავაზებენ, ნახეთ ცოტა ხანში ამას ვნახავთ. თუმცა ესეც ძალიან კომიკური რამე იქნება, იმიტომ რომ ყველა მათ მიერ წარდგენილი ყოფილი, ანუ არა ახალი, არამედ აქამდე ვინც იყო იგივე ადამიანები, მერება წარდგენილები არიან ყველა რეგიონში ფეოდალები, არიან კორუფციის სიმბოლოებად ქცეულები. ისევე როგორც თბილისში ჩვენ გვყავს კორუფციით სიმბოლოდ ქცეული კალაძე წარმოდგენილი მერად. ამიტომ აი ასეთ რაღაცა პატარა სანახაობებს შემოგთავაზებენ. მე ამას ველოდები სიმართლე გითხრათ, ახალი უფროსისგან, სუსის, აი ასეთ რაღაცა სანახაობებს, რაღაცა კვაზივითომ რობინგუდობას, თუმცა ეს ძალიან სასაცილოა, მათ მოუწევთ დათმობა აბსოლუტური ძალაუფლების. ამაში დარწმუნებული ვარ. და თვითგადარჩენის ინსტინქტმა მაინც უნდა უკარნახოს ეს ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ბრაზი, რომელიც დაგროვილია მოქალაქეებში, სულ უფრო მეტად იზრდება. სულ უფრო მეტად იზრდება და ის ზღაპრები, რომელსაც ყვებოდა ქართული ოცნება არჩევნების წინ არჩევნების წინ, რომ ის არის მშვიდობის გარანტი და ევროპაში მიყავს, უკვე ძალიან ბევრი საუბრობს იმაზე, რომ ჩვენ არ მივდივართ ევროპისკენ. აი ეს მათი რაღაცა ეს მითი შექმნილი, რომ აი ამ გზით, მაგრამ მაინც ევროპისკენ მივდივარ, დაიმსხვრა და ეს არის მოცემულობა. ასევე რაც შეეხება სტაბილურობის და უსაფრთხოების უზრუნველყოფას, ესეც იმსხვრევა. მაგრამ ერთ მაგალითს გეტყვით კიდევ. მართვა რო არ შეუძლიათ. ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა, ამის 1500
ნარკორეალიზატორი დავაკავეთო. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ თურმე 1500 ნარკორეალიზატორი ყავდა გუშინ, ანუ 2 თვის განმავლობაში ხდება ეს. ანუ გუშინ ნახევარი წლის წინ ქვეყანაში, ჩვენ ქვეყანაში დათარეშობდა 1500 ნარკორეალიზატორი და ამ 2 თვის განმავლობაში 1500 ნარკორეალიზატორი დააკავეს? პასუხისგებელი ვინ არის ამაზე, რომ ასეთ ვითარებაში ვიყავით? ეს ასე უცებ აღმოცენდა და უცებ ან რა გარანტია მაქვს, რომ ხვალ ისევ 1500 არ გაჩნდება. თავარი, ანუნა ჩემთვის თავარი რაც არის და როდესაც ხშირად მეკითხებია, რატო შედიხართ არჩევნებში. და ძალიან გული მწყდება სხვა პარტიები რო არ შემოვიდნენ არჩევნებში, ძალიან სამწუხარო არის ეს ამბავი, იმიტომ რომ ხალხმა დაინახა, უფრო მეტმა ადამიანმა დაინახა ჭეშმარიტი სახე ქართული ოცნების. 24 წელთან შედარებით ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, მითები, მათი შექმნილი, ასე ვთქვათ, ილუზიური რაღაცა სახე არის ძალიან დაკნინებული. ადამიანები ალტერნატივას ელოდებიან, ალტერნატივას, ამ რეალობის ალტერნატივას. და ჩემი მოტივაცია, ჩვენი ორი პარტიის მოტივაცია, რომლებიც თანამშრომლობაზე შევთანხმდით, არის სწორედ ის, რომ ამადამ ჩვენს მოქალაქეებს ვაჩვენოთ, რომ შესაძლებელია არსებობდეს აი ამ არსებული მანკიერი მართვის ალტერნატივა, კოალიციური მმართველობა, სამართლიანი მმართველობა, მოქალაქეზე ორიენტირებული მმართველობა. კი ბატონო.